გამარჯობა ბატონო, ანუ მადლობა. მობრძანებისთვის მაინტერესებს რა კომენტარი გექნებათ საგარეო უწყების ამ კონკრეტულ ნაბიჯზე. ამ რეაქციას ჩვენი პარტნიორები მე მგონი ელოდნენ, მათ შორის ზუსტად იმ პერიოდიდან, როდესაც ეს მოხდა და დაიწყო პროცესები რუსეთთან მემართებაში, ევროკავშირის ფარგლებში თუ სხვა. და რა თქმა უნდა, სოლიდარობა მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამას შეუერთდით და რა თქმა უნდა, ამას ასევე უნდა გულისხმობდეს ვენის კონვენცია დიპლომატიური სამსახურის შესახებ, საქმიანობის შესახებ, რომელიც როგორც ჩანს, აქაც იყო წინაპირობა იმისი, რომ არა მარტო სოლიდარობა, არამედ კონკრეტული აი ამ მიმართულებითაც იყო რაღაც პრობლემები და თავისთავად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთიანი ფრონტით გამოდივართ. მოგეთ ეს ლოგიკური ნაბიჯი იყო და მიგეშნიათ, რომ დაგვიანებული თუ მაინც ადეკვატურად დროში მოცემული? დაგვიანებული არ არის, მე მგონი დროულია. უბრალოდ ფიქრობ, რომ ჩვენი პარტნიორები ცოტა ადრე ელოდნენ იმ შეფასებებს, რომელიც კონკრეტულად ბრიტანეთში მოხდა ამ პარაქტთან დაკავშირებით იყო, მაგრამ რაც თავარია, ეს ნაბიჯი გადაიდგა. ჩვენ გასულ ბლოკში ვსაუბრობდით ჟენევის ფორმატზე, ასევე გააქტიურებული ამ გაეროში საქართველოს წარმომადგენლობა. ეს ერთი დიდი კონტექსტია, რომელიც საქართველოს ოკუპაციაზე ასაუბრებს საქართველოს ხელისუფლებას სხვადასხვა ფორმატში. მაინტერესებს მიგაჩნიათ თუ არა, რომ შედეგიანი იყო რაღაც თვალსაზრისით ის, რომ უშედეგოდ დამთავრდა ეს შეხვედრა გუშინდელი ჟენევის ფორმატი? ნინო, მე მქონდა საშუალება თქვენ ეთერში მესაუბრო, საკმაოდ არასახარბიელო ფონი შეიქმნა იმ არჩილ ტატუნაშვილის ტრაგიკულ მოვლენებიდან გამომდინარე, მათ შორის პრემიერ-მინისტრის წერილი და შემდგომი ნაბიჯები, რომელიც გადაიდგა. რა თქმა უნდა, ჟენევის ფორმატი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატი. ბატონი დავით დონდუა თავის კომპეტენციის და თავის ზუსტად იმ საქმიანობით, რომელსაც მას ავალი აკეთებს ყველაფერს, რაც შესაძლებელია და საგარეო საქმეთა სამინისტრო. ფაქტია ის, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიცია განცხადებაში არის ძალიან კეთრად გამოკვეთილი, ძალიან სწორი აქცენტებია დასმული. ის სამუშაო ჯგუფები, რომელიც ჟენევის ფორმატით არის გათვალისწინებული, რომელიც ზუსტად საუბრობს უსაფრთხოებაზე, სტაბილურ ვითარებაზე რეგიონში, ადამიანის უფლებებზე, მათ დაცულობაზე, ასევე ტოლობის დაბრუნებაზე, ცეცხლის არ განახლებაზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საერთაშორისო მექანიზმების შესვლაზე, შექმნაზე, რომელიც შევლენ ოკუპირებულ ტერიტორიაში, რომელიც გათვალისწინებულია 2008 წლის 12 აგვისტოს ხელშეკრულებით. ეს არის ის დისკომფორტის ზონა, რომელიც რუსეთს აქვს და სწორედ ამიტომ ცდილობს ჟენევის ფორმატის სახეცვლილება, ეგრეთ წოდებული რეფორმირება გააკეთოს. ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ აუცილებელია სწორედ მათთან ერთად საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში პირდაპირ არის მინიშნებული, რომ სწორედ ამერიკულ მხარესთან ერთად იქნა ძალიან კონკრეტულად და მკვეთრად დასმული საკითხები. ჩვენ უნდა მაქსიმალურად, ესე ვთქვა, დღის წესრიგში შევინარჩუნოთ ჩვენი საკითხი საერთაშორისო დღის წესრიგში და ამისთვის უნდა არსებობდეს პოლიტიკა. პოლიტიკის ნაკლებობა იყო, იმედია, რომ სწორედ ეს იქნება ახალი ბიძგი იმისთვის, რომ მოკლევადიანი თუ გრძელვადიანი პოლიტიკა ჩამოყალიბდეს ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად. ამისთვის არის საჭირო მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, თუ გახსოვთ, ზუსტად ამაზე ისაუბრა მისი ვიზიტის შემდეგ, რომ მხარდაჭერის აქტი არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რაც საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ძალიან ბევრ შესაძლებლობას გაუხსნის. ეს აქვს უკრაინას, რატომ არა აქვს საქართველოს? ასევე უნდა იყოს თემა, რომელიც შეეხებოდა სპეციალურ წარმომადგენლის ამერიკის შეერთებული შტატების სწორედ რეგიონს და საქართველოს მიმართებაში. ესეც იქნება დამატებითი ინსტრუმენტი, დროს იქნება ეს გაერო, იქნება ეს უშიშროების საბჭო, ადამიანთა უფლებათა კომიტეტი, თუ ჟენევის მოლაპარაკებები. ჩვენ სწორედ იმ, ესე ვთქვათ, პარტნიორ ქვეყნებთან ერთად საუბრობდა რუსეთი გვისმენს სწორედ მაშინ, როდესაც ჩვენი პარტნიორი ქვეყნები, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატები, ჩვენ გვერდზეა და ერთ პოზიციაზე გამოვიდა. აი ამ შექმნილ კონტექსტში რა სარგებელი შეიძლება მიიღოს საქართველოს? არის თუ არა რეალური ახალი პერსპექტივა მოცემულობის გამო უკვე სახეზე? რუსეთი ძალიან რთულ ვითარებაშია. უკრაინის შემდეგ ის სანქცირებული იყო. ბრიტანეთის ამ
ქმედების შემდეგ, რაც მათ ბრიტანეთში განახორციელეს ამ და ყველა ესე ვთქვათ ნიშანი ამის იყო, სწორედ რუსეთი დგას ამის უკან, ძალიან რთულ ვითარებაში აღმოჩნდნენ და უფრო რთულ ვითარებაში აღმოჩნდებიან, მათ ნამდვილად არ ჭირდებათ ახალი ვთქვათ პრობლემა საქართველოსთან მიმართებაში და ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატების ევროკავშირის ქვეყნები არის სწორედ ის მიმართულება, რომ ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ პოლიტიკის შექმნაზე. ჩამოვაყალიბოთ მიდგომა იმისთვის, რომ მინიმუმ დავიწყოთ იმით, რომ საერთაშორისო მექანიზმები, რომელიც განსაზღვრულია 2008 წლის 12 აგვისტოს ხელშეკრულებით, შევიდეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. გაეროს მისიებზე იყო საუბარი, მათ შორის უშიშროების საბჭოზე იყო განხილვა. აქაც მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უკრაინასთან დაკავშირებით არის ამაზე საუბარი, რატო არა საქართველოზე. ამისთვის არის საჭირო ზუსტად ეს მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების, იმიტომ რომ მოდით რეალურად შევხედოთ, რუსეთს ესმის რეალური ძალა, რუსეთს ესმის, რომ საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან ერთად შეუძლია გაცილებით მეტი და ის არ დარჩება მარტო. თუ ჩვენ ინფორმაციას გავყვებით, რომელსაც კარასინი გვთავაზობს, რომ აფხაზეთს და ცხინვალის რეგიონს, როგორც ორ დამოუკიდებელ სახელმწიფოს ვესაუბროთ ყველა თემაზე, რომელსაც რუსეთთან გვინდა საუბარი, ჩვენთვის ეს იქნება წამგებიანი და სწორედ აი ამას ჟენევის აი ამ რაუნდმა თავი აარიდა და ძალიან სწორადაც მოიქცა მიუხედავად იმ ცდუნებისა, რომელიც რუსეთს ეგონა, რომ საქართველოს მიმართ შეიძლება განეხორციელებინა. ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და ძალიან პრაგმატული, იმიტომ რომ ეს შესაძლებლობა, რასაც დღეს საერთაშორისო კონიუნქტურა რუსეთთან მიმართებაში გვაძლევს და ის ახალი ადმინისტრაციის მიდგომები, რომელიც არის ვაშინგტონში, არასდროს არ ქონია საქართველოს ესეთი შესაძლებლობები. უნდა გავაასმაგოთ ეს აქტიურობა და ამაში ყველა რესურსი ჩავდოთ. საგარეო საქმეთა სამინისტრო მოქმედებს, ჩემ და ძალიან გასახარად, ყველამ ამ მექანიზმებით უნდა, მათ შორის პრეზიდენტის ინიციატივა იქნება ეს, სპეცარმადგენელი ხარდაჭერის აქტი ყველა მიმართულებით, რაც აქვს უკრაინას, მინიმუმ ეს ჩვენ მაინც უნდა მივიღოთ. და ფინანსი ძალიან მოკლედ მინდა მიპასუხოთ, მინდა ენდერ დროგო ეწურება, თქვენ თქვით, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო მოქმედებს, სახეზია ჟენევის ფორმატის კონკრეტული რაუნდი, ჩვენ ხედავთ საგარეო უწყების ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებას რუსი დიპლომატის გაძევებასთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს თქვენ აი ამ ყველაფრის კონტექსტში რას უკავშირებთ პრემიერის რამდენიმე კვირის წინანდელ განცხადებას? უკვე ამ კონტექსტში ეს გაუგებრობა იყო, თუ ეს იყო რაღაცა მცდელობა, რომელიც ჩავარდა? ცოტა ძალიან რთულია, რომ პრემიერ-მინისტრის პათოსი არ გაგეზიარებინა იმ ტრაგედიასთან მიმართებაში, რომელიც არჩილ ტატონაშვილის სიკვდილს და მას შემდგომ განვითარებულ მოვლენს მოხდა და მათ შორის იმ უმოქმედობას, რომელიც ვნახეთ ჩვენ არამარტო ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციის, არამედ რუსეთის, რომელსაც აქვს ეფექტური კონტროლის განხორციელების საშუალება. რა თქმა უნდა, შეთავაზება იმ კონტექსში, რაც არსებობდა, ნუ პრემიერ-მინისტრმა ჩათვალა, რომ ეს შესაძლებელი იყო და რუსეთის, ესე ვთქვა, პასუხი ეგრეთ წოდებული სივცის დატოვებასთან დაკავშირებით აღმოჩნდა ისევ ის, რაც ჩვენ წლების განმავლობაში ვნახეთ, ფარსი. მე ამიტომ ამბობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჟენევის 53 რაუნდმა საქართველოს მიცემ საშუალება, რომ დაეფიქსირებინა ყველა ის შესაძლებლობა, ყველა ის მიმართულება, რაც საქართველოსთვის მნიშვნელოვანია. ეს გაკეთდა ძალიან ეფექტურად. აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა უნდა კი არ უნდა ვიწუწუნოთ იმაზე, რაიო, უნდა პოლიტიკა შემუშავდეს, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მინიმუმ საერთაშორისო მექანიზმები შევიდეს, ამერიკის შეერთებულ შტატების დღის წესრიგში ჩასდეს საქართველოს ოკუპაციის თემა, როგორც ეს არის უკრაინასთან მიმართებაში, სპეცარმადგენელი აქტი თუ სხვა, ყველა უნდა გაერთიანდეს ამ თემის შესაძლებლობა. ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, რომელსაც საუბრობთ და უნდა გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები. მადლობა ვანო მაჭავარიან, სუშრო საბჭოს მოადგილეს, რომელიც საუბრობდა ეთერში ჩვენთან. დღის ამბები 2:00-ზე ამით დამთავრებულია, შევხვდებით მალე 4:00-ზე. მადლობა.